2021 წელს ბიზნესი და მოსახლეობა გაძურებული კომუნალური გადასახადებით ხდება. ფასმა მოიმატა ელექტროენერგიაზე, წყალზე და ანონსებულია ბუნებრივი აირის გაძვირებაც კომერციული სექტორისთვის. ახალი ტარიფები ძალაში 2021 წლიდან შევა, თუმცა ამ გადაწყვეტილებების გამოცხადებას წინ უძღვოდა არაერთი განცხადება, რომელმაც ბაზარზე დამატებითი გაურკვევლობა გააჩინა, მაგალითად კომერციული გაზის ტარიფთან დაკავშირებით. დეკემბრის დასაწყისში ჯერ თბილისი ენერჯიმ თქვა, რომ კომერციული მომხმარებლებისთვის გაზს აძვირებს. Შემდეგ ეკონომიკის მინისტრი გვარწმუნებდა, რომ ასე არ მოხდება. Რამდენიმე დღიანი მსჯელობის შემდეგ კი თბილისი ენერჯიმ კომერციულ მომხმარებლებს კვლავ გაზის ტარიფის ზრდა დაუანონსა. რა გავლენა აქვს ამ განცხადებებს და გადაწყვეტილებებს ბიზნესზე? გადასახადის გადამხდელთა კავშირის პრეზიდენტი სანდრო რატიშვილი უნდა შემოგვიერთდეს პირდაპირ ეთერში და გვესაუბროს უფრო მეტი ამ გადაწყვეტილებების შესახებ. Ბატონ სანდრო, უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. Ბატონ სანდრო, სანამ გაზის ტარიფზე გადავიდოდით, უშუალოდ და იმ არასათანადო კომუნიკაციაზე, რაც ბოლო კვირების განმავლობაში ჩვენ ვიხილეთ, აუცილებლად უნდა გკითხოთ დღევანდელ გადაწყვეტილებაზეც, როდესაც ელექტროენერგიის ფასი კომერციული მომხმარებლებისთვის, ანუ ბიზნესისთვის დაახლოებით 12-13-ით გაძვირდა. თუმცა ამასთან ერთად მთავრობამ დაანონსა, რომ 50%-ს დაუსუბსიდირებს იმ კომპანიებს, რომლებიც საკვების წარმოების სფეროში საქმიანობენ. მე მაინტერესებს თქვენი მოსაზრება. Რაც ცვლის ერთი მხრივ სემეკის გადაწყვეტილება, გაზის ტარიფი, ელექტროენერგიის ტარიფის გადახედვასთან დაკავშირებით და მეორე მხრივ მთავრობის გადაწყვეტილება, რომ ის დაუსუბსიდირებს კომერციულ მიმართულებას გარკვეულწილად ელექტროენერგიის ფასს. მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩარხვის შესაძლებლობისთვის. დიახ, ჩვენ დღეს ყველამ ერთად მომსწრე გავხდით სემეკის მიერ მიღებული გადაწყვეტილებისა, რომელმაც დააკმაყოფილა კომპანიების მოთხოვნა და გაგვიზარდეს კომერციულ სექტორს გულისხმობ რიგში, ამ წუთას ამაზე ვსაუბრობ, ტარიფი 12-13, რომელიც პროცენტულ გამოხატულებაში 72%-ს აჭარბებს. Ну, რა უნდა გითხრათ, ეს ძალიან ცუდი რამ მოხდა, ძალიან ცუდი გადაწყვეტილება და ამას დაერთო მთავრობის განმარტება, რომ აი ჩვენ იმისათვის, რომ თქვენ ხელი შეგიწყოთ ბიუჯეტიდან ამ განსხვავების, ანუ გაზდილი ტარიფის ნახევარს სულის თუ არა რეალურად ეს სუბსიდია რამეს, ბატონო სანდრო, საინტერესოა, იქნება თუ არა? არაფერს არ ცვლის, რა საკურველია, გლობალურად უნდა შევხედოთ საკითხს, ეს გლობალურად არაფერს არ ცვლის, ძალიან ცუდი სურათი გვაქვს ქვეყანაში მთლიანად და მთავრობის გადაწყვეტილებაც არც თუ ისე კარგი არის, იქიდან გამომდინარე, რომ ეს ბიუჯეტიც არ არის, რაღაცა განყენებული ცნება და თითქოს რაღაცა ადვილად ნებისმიერ დროს მოსახმარი ოდენობა ფულის. ეს არის ისევ ჩვენი მოსახლეობის და გადასახადის გადამხდელთა ფული, რომელიც ასე განკარგვაც მე არ მიმაჩნია სწორად. თუმცა მეორე მხრივ, როდესაც იზრდება გადასახადები, ბატონ სანდრო, თქვენ იმასაც აპროტესტებთ და თქვათ არ მოგწონთ. მაშინ რა არის გამოსავალი ამ შემთხვევაში? ერთი მხრივ, რომ ელექტროენერგიის მიწოდება არ შეფერხდეს და მეორე მხრივ ბიზნესიც კმაყოფილი დარჩეს. დავასრულებ წეღანდელ პასუხს, ერთი წინადადება დამჩა სათქმელი და კიდევ მთავრობამ განაცხადა, რომ ეს შეეხება მხოლოდ და მხოლოდ კვების მრეწველობის კომპანიებს, რაც ასევე არასწორად მიმაჩნია, რატომ კვების მრეწველობის სხვამ რა დააშავა, აშკარა დისკრიმინაციასთან გვაქვს საქმე, ისევე როგორც რამოდენიმე ხნის წინ თბილისი ენერჯის მიერ გამოცხადებული ასეთი პირობა და ვითომ შეღავათი, რომ პურის ქარხნებს მიეცემა შეღავათი და სხვას არ მიეცემა შეღავათი. ეს მე მიმაჩნია, რომ დისკრიმინაცია, არასწორი მიდგომა და ამას ვერაფრით ვერ გავამართლებ. გამოსავალს რაც შეეხება. გამოსავალი ესე უცბად მოსაძებნი, ეხლა სასაუბრო დრო ცოტა გვაქვს და არც ერთი და არც 10 ინტერვიუ ამას არ ეყოფა, არაერთი ინტერვიუ მიმიცია მეც და სხვა ეკონომიკის ექსპერტებსა და სპეციალისტებსაც. გამოსავალი სულ სხვაგან არის შემოკარგო საზრდელი. ქვეყნის პრობლემა არის სისტემური მოუწყებლობა, ეკონომიკური პოლიტიკის არასწორი მიმართულებით განვითარება და ეკონომიკური სტრუქტურის ცვლილება. ამას დიდი ხანია ჩვენ საუბრობთ, რომელიც 2021 წლიდან სავარაუდოდ შევა ძალაში და კომერციულ მომხმარებლებს შეეხება, მათ შორის ბიზნესებს და მე მაინტერესებს თქვენ იყავით ერთ-ერთი პირველი ადამიანი და ერთ-ერთი პირველი ასოციაცია, ვინც გააპროტესტეთ ეს გადაწყვეტილება თბილისი ენერჯის და ასე ვთქვათ მოითხოვეთ მათგან ჩაშლა ტარიფის. თუ მოხდა თქვენთან კომუნიკაცია, თუნდაც თბილისი ენერჯისა და თქვენ შორის, ან თუ ჩაერთო აი ამ სამხრივ დიალოგში ეკონომიკის სამინისტრო, იმიტომ რომ ჩვენ გვესმოდა ამ საკითხებზე საუბარი ეკონომიკის მინისტრის მხრიდან. დიახ, კომუნიკაცია ნამდვილად იყო ჩვენ შორის, მას შემდეგ რა ჩვენ გამოაქვეყნეთ განცხადება და მოვითხოვეთ შეხვედრა დახურულ ფორმატში ასაკურველია, სადაც მოხდებოდა განხილვა ამ ტარიფის და იმასაც გაუსვით ხაზი, რომ ეს შეხვედრა იქნებოდა მხოლოდ ბიზნეს ასოციაციებთან, არ იქნებოდა ფართე და მოვითხოვდით მათგან ამის განმარტებას და რატომ ივეცი ჩვენ თავს ამის უფლება, იმიტომ რომ მიმართავდით არა ჩვეულებრივ კომერციულ კომპანიას, არამედ კომპანიას, რომელსაც გააჩნია ბუნებრივი მონოპოლისტის სტატუსი და ეს მას განყენებულ სივრცეში აყენებს და შესაბამისად ჩვენზე ყველაზე სასიცოცხლო მნიშვნელობა აქვს მათ თვითონ გადაწყვეტილებას ისევე როგორც განზრახვის შედეგი დადგა ბატონ სანდრო თავი ეს არის შედეგი ისე რომ დაგვედნენ დიახ ახლა მოგახსენებთ გაწმილებულები ვართ უაღრესად ახლა ჩვენ მეტი ბერკეტი რა თქმა უნდა ხელში არ აგვაქვს რაც შეგვეძლო გავაკეთეთ გავერთიანდით განცხადება გავაკეთეთ ინტერვიუები გავაკეთეთ მიმართვები გავაკეთეთ და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი და აღსანიშნავია და ჩემთვის ყველაზე გამაწილებელი პროცესში ჩაერთო მთავრობა ეკონომიკის სამინისტროს სახით და პირადად ეკონომიკის მინისტრისგან მოვისმინეთ განმარტება რომ მასთან მის მიერ კომპანიასთან გამართული კომუნიკაციის შედეგად გაზის ტარიფი აღარ შეიცვლებოდა გადაწყვეტილება გადაიხედა და ეს მან გვაცნობა ოფიციალურად. Გადის სულ რაღაც რამოდენიმე საათი და მიუხედავად მინისტრის მიერ ოფიციალურად გაცხადებული ამ პოზიციისა კომპანია თბილისი ენერჯი აცხადებს რომ მსგავსი არაფერი ყოფილა ისინი არაფერი. ბატონ სანდრო, ამან გამოიწვია სახეზე გვაქვს სრული გაურკვევლობა. რა მოხდა? თქვენ როგორ ფიქრობთ? რა ხდებოდა იმ დღეებში, იმ საათებში? რატომ მოხდა რომ განსხვავებული განცხადებები გაკეთდა ერთი მხრივ ეკონომიკის მინისტრის, მეორე მხრივ თბილისი ენერჯის მხრიდან? რა გითხრათ, მე გულთმისანი არ გახლავართ, მე უბრალოდ ხედავ სურათს და სურათი ძალიან ცუდი გვაქვს, ძალიან არასახარბიელო გვაქვს მინისტრი, ეკონომიკის მინისტრი ეძახის ერთს, კომპანია ეძახის მეორეს და ამას ყველა სფეროს ორივე მხრიდან უძღვის წინადადება, რომ მათ ერთმანეთში აქვს კონსულტაცია. Ახლა მოდი ერთად ვიმსჯელოთ, რასთან გვაქვს აქ და გულთმისანი ნამდვილად არა ვარ კიდევ ერთხელ ხას უსვამს. სახეზე გვაქვს სრული ქაოსი. Პირდაპირ უნდა ვთქვათ, ვისაც არ უნდა ეწყინოს, ძალიან დიდ ბოდიშს ვიხდი, სრული გაურკვევლობა, სრული გაუგებრობა და ეს გაურკვევლობა და გაუგებრობა როგორ წარმოგიდგენიათ, როგორ წააგდება ბიზნესის განვითარება. ბატონ სანდრო, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, როდესაც მაგალითად ლარის კურსი ბოლო წლების განმავლობაში ძალიან მკვეთრად არის შეცვლილი, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, რომ თბილისი ენერჯის არ მიიღო წელს ეს გადაწყვეტილება? ნამდვილად ვერ წარმოვიდგენია, მე მაშინდელი განცხადების გამოქვეყნების დროსაც მაშინდელ ინტერვიუებშიც ხას უსვამდი, რომ თბილისი ენერჯიც ისეთივე კომერციული ორგანიზაცია, როგორც ყველა ჩვენ სხვანი და ისიც დამოკიდებულია და თანაც დამოკიდებულია კრიტიკულად ვალუტის კურსზე, რადგან იგი 100%-ით მისი შესყიდვა არის იმპორტირებული გაზისა. შესაბამისად, რას ვითხოვდით? ამას ვამბობ. ხას უსვამ კიდევ ერთხელ, რას ვითხოვდით? ხას უსვამ. Ratom konkretულად am xela odenovid gadzvireba. Ამის გაშიფრვას და ამის განმარტებას ვითხოვთ. Am კითხვაზე პასუხი თუ მიიღეთ, ეს არის საინტერესო. Am კითხვაზე პასუხი ვერ მივიღეთ. Konda კომუნიკაცია თბილისი ენერჯისთან ნამდვილად პასუხი ელექტრონული პოსტის საშუალებით ნამდვილად მოგწერეთ და დაგვიდნენ, რომ 28 ოქტომბრამდე, ანუ დღეის ჩათვლით, ისინი დაგვიბრუნდებოდნენ პასუხით და კონკრეტული წინადადებით. დღეს აგერ 29 ოქტომბერია. მაგრამ არანაირი ინფორმაცია და პასუხი არ აგვაქვს და ამ ხრივაც ვიმყოფებით კიდევ ერთხელ ხას უსვავ გაურკვევლობაში. რაც ძალიან ცუდია ერთნიშნოვნად მით უმეტეს იმ კრიზისის პირობებში რაც ახლა გვაქვს. ბატონ სანდრო, უნდა დაგემშვიდობოთ, უღრმეს სიმადლობა თქვენი დროისთვის, იმისთვის რომ კიდევ ერთხელ ისაუბრეთ იმ პრობლემებზე. დიახ, ისმენ ძალიან მოკლედ, ძალიან მოკლედ. ვალუტის დიახ, ყველაფერი ამ ქვეყანაში, მთელი უბედურება ამ ქვეყნის, როგორც ჩანს და საბოლოოდ კიდევ დღეს კიდევ ერთხელ დავწვდით, ჩამოკიდებულია ვალუტის კურსზე, ვალუტის დევალვაციაზე. ეს საკითხი თუ არ მოგვარდა, ამ ქვეყნის პერსპექტივა ძალიან ბუნდოვანია და ამაზე უნდა იფიქროს თავრობა. ძალიან დიდი მადლობა, ბატონ სანდრო.